პროექტის სამოქმედო გეგმის შედგენა. პროექტის სამოქმედო გეგმის, იგივე განხორციელების გეგმის შედგენა, პროექტის ხედვის, მიზნებისა და ამოცანების განსაზღვრას მოსდევს. სამოქმედო გეგმაში სწორად განსაზღვრული აქტივობები, კაფიოდ გაწერილი პასუხისმგებლობები და შესრულების განრიგი გვეხმარება თანმიმდევრულად განვახორციელოთ პროექტის ყველა ამოცანა და თავიდან ავიცილოთ შესაძლო პრობლემები და რისკები. სამოქმედო გეგმა სამი ნაწილისგან შედგება: აქტივობებისა და ქვეაქტივობების განსაზღვრა, როლებისა და პასუხისმგებლობების განაწილება და განრიგის შედგენა. აქტივობები პროექტის ამოცანების შესრულებისთვის გადადგმული კონკრეტული ნაბიჯებია. შესაბამისად, თითოეული ამოცანის ქვეშ მის მისაღწევად საჭირო ყველა აქტივობა ჯგუფდება. მაგალითად, ჭკვიანი კლუბის პროექტის ერთ-ერთი ამოცანაა: პროექტის განხორციელების პირველი წლის ბოლოს თემში მცხოვრები ახალგაზრდები ისარგებლებენ თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი განახლებული სივრცით. ამ ამოცანის შესასრულებლად საჭიროა კონკრეტული აქტივობების განხორციელება. მაგალითად, დარბაზის რეაბილიტაცია, დარბაზის აღჭურვა ტექნიკით, განახლებული დარბაზის გახსნის ორგანიზება. პროექტის აქტივობები ქვეაქტივობების, ანუ თითოეული აქტივობის განხორციელების მოსამზადებელი ნაბიჯების განსაზღვრას საჭიროებს. მაგალითად, დარბაზის აღჭურვა შემდეგ ქვეაქტივობებს მოითხოვს: შესაძენი აპარატურისა და მოწყობილობების ნუსხის შედგენა, ფასების განსაზღვრა, მომწოდებლების განსაზღვრა, დამატებითი ინვენტარის განსაზღვრა, მოწყობილობების და ინვენტარის შეწენა, მოწყობილობების და ინვენტარის დამონტაჟება. ქვეაქტივობების ჩამონათვალი ხშირად არ მოითხოვება საგრანტო დოკუმენტებში, თუმცა აუცილებელია, რომ პროექტის განმახორციელებელმა გუნდმა დეტალურად გაწეროს ისინი. აღსანიშნავია, რომ აქტივობების განსაზღვრის პროცესი პირდაპირ კავშირშია ბიუჯეტის შედგენასთან, რადგან სწორედ ამ გზით განისაზღვრება პროექტის ყველა ის კომპონენტი, რაც ფინანსურ რესურსს მოითხოვს. პროექტის კიდევ ერთი ამოცანაა პროექტის განხორციელების პირველ წელს თემში მცხოვრები 20 ახალგაზრდა დამოუკიდებლად ჩაერთვება ადგილობრივ და საერთაშორისო დისტანციურ ტრენინგებში. ამ ამოცანის შესასრულებლად აქტივობების და ქვეაქტივობების მაგალითებია: აქტივობა პირველი, ტრენინგის ჩატარება ინფორმაციის მოძიება დამუშავებაში. ქვეაქტივობები: ტრენერის იდენტიფიცირება და შეთანხმება, ტრენინგის პროგრამის შედგენა, განცხადების გავრცელება ტრენინგის შესახებ, მონაწილეების შერჩევა, საკანცელარიო მასალების შეძენა, მასალების ბეჭვდა, განრიგის შედგენა და სივრცის დაჯავშნის სისტემის აწყობა. აქტივობა 2. საერთაშორისო ტრენინგის კატალოგის შექმნა. ქვეაქტივობები: ინფორმაციის მოძიება, კომპიუტერული პროგრამის შერჩევა კატალოგისთვის, კატალოგის შექმნა, კატალოგის გაცნობა ახალგაზრდებისთვის, კატალოგის გამოყენების აღრიცხვის სისტემის შექმნა. აქტივობების და ქვეაქტივობების განსაზღვრის შემდეგ განვსაზღვრავთ პასუხისმგებელ პირს ან პირებს. პასუხისმგებლობები შეგვიძლია გავანაწილოთ უნარების და შესაძლებლობების მიხედვით ორგანიზაციის თანამშრომლებს, თემის ლიდერებს და ახალგაზრდა მოხალისეებს შორის, რათა დავაბალანსოთ დატვირთვა. სამოქმედო გეგმის შედგენის კიდევ ერთი ნაწილია დროის განსაზღვრა და განაწილება. მსხვილმასშტაბიანი პროექტის განხორციელების გეგმაში აქტივობები თვეების მიხედვით ნაწილდება, ხოლო შედარებით მცირემასშტაბიანი პროექტისთვის შესაძლებელია კვირების მიხედვით გავწეროთ. გასათვალისწინებელია, რომ ზოგიერთი აქტივობა, მაგალითად დარბაზის აღჭურვა, ერთჯერადია, ხოლო ისეთი აქტივობები, როგორიცაა ტრენინგების ჩატარება, განმეორებითია, რაც შესაბამისად მრავალჯერადად უნდა აისახოს აქტივობების განრიგში.